Macroeconomicul maciune blebze sau brit ganuaxop. Cadet semas, pe ida pirete și guiești de bati visi capitalism tavari. Economisti, o tarna daraia, mă ghesau mă bit, bat în o tarna, mă globa, cadet semas și monetele obisuis. Patrona tare, bolo განახლების მიხედვით, რაიმე ისეთი ახალი ახალი მიგნება ხომ არ გამოიკვეთა, რაც ვთქვათ განსხვავდება წინა კვლევებისგან და წინა მიგნებებისგან. Ია, მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ეს ჩვენი ორშაბათს პუბლიკაცია ერთგვარი მიმდინარე სტატისტიკასთან ერთად და თქვენ იცით რომ ჩვენ იმ სამწუხარო მოვლენების გამო რაც ხდება ისრაელში ჩვენ ახლა აღვადგინეთ ოპერატიული ინფორმაციის გამოქვეყნება, რაც გულისხმობ TBC-ის არხების მიხედვით, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური კლიენტების მიხედვით, ამას ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ჯამურად რამდენია, მაგალითად, ისრაელის მოქალაქეების ხარჯები საქართველოში, გზავნილები როგორია და როგორია საერთო დინამიკა აქ. Ეს ყოველკვირა ჩვენ ეს გვექნება მანამ-სანამ ამ სამწუხარო განვითარებას აქვს. Adgili, ახლა ზოგადად და აი ამ ერთი თვის განმავლობაში რა გამოიკვეთა მაგ კომპონენტებში, რაც თქვენ ჩამოთვალეთ? Ია, გამოიკვეთა რომ აშკარად შემცირებულია ტურისტული ხარჯები ისრაელიდან, თუმცა მნიშვნელოვანია რომ ჯამური ტურისტული ხარჯები, ანუ ამ შემთხვევაში მიგრანტებს არ გულისხმობ ეს საკე თემა, ჯამური ტურისტული ხარჯები არ არის შემცირებული, ანუ აბალანსებს სხვა ქვეყნების ეფექტი, თუმცა სეზონურობის გათვალისწინებით, ანუ რაც გულისხმობ სეზონურობაში. Ჩვენ ვიცით რომ ოქტომბერი უფრო სუსტი თვეა, ხომ ასეა, ვიდრე სექტემბერი ტურიზმის კუთხით და დაახლოებით 5%-იანი კლება, ანუ მთლიანად ოქტომბერში, სექტემბერთან გასაგებად რომ თქვა ტელემაყურებლისთვის, ეს რეალურად ზრდას ნიშნავს, იმიტომ ისე რაც ვიცით რომ ოქტომბერში არის უფრო სეზონურად სუსტი თვე. ამიტომ ამ გადასახედიდან და იმ ტრაგედიის ფონზე სამწუხაროდ რა თქმა უნდა არ დავიკლებთ ამის გამეორებით. Ჯამური ტურიზმის კუთხით ჩვენ ვარდნა არ აქვს, ეს არის მნიშვნელოვანი. გზავნილების კუთხით არ იკვეთება შემცირება და პრინციპში ეს არც იყო ყოველთვის საწყის ეტაპზე მაინც მოსაოდნელი, თუ არ გართულდა რა თქმა უნდა ვითარება და სამწუხაროდ ამის ალბათობა იცით რომ არის. სხვა ახლა ექსპორტ იმპორტის პირდაპირ ინვესტიციების კუთხით იქ ჩვენ ისეთი ასე ვთქვათ, რასაც ქვია რისკის პოზიცია, ანუ ისეთი მნიშვნელოვანი რიცხვები არ ქონდა და არ გვაქვს. რაც არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი და ამას პრინციპში ინდუსტრიის წარმომადგენლებიც ამბობენ, ვიტყოდი რომ ეს არის საწყისი ნიშნები, ნახოთ ჩვენ სექტორულ გუნდთან ერთად ვესწრებით გარკვეული სტატისტიკას, წაგვობ სტატისტიკას მოუყაროთ ამ თემაზე თავი, რომ რა თქმა უნდა პირველი, ანუ რაზე მაქვს საუბარი, მიგრაციის ეფექტზე, ხლა რაც ვთქვათ 22-ის ტრაგედია რაც დაიწყო უკრაინაში, მსგავს მიგრაციის ეფექტზე რა თქმა უნდა საუბარიც არ არის, თუმცა გარკვეული ნიშნები არის, ხომ ვთქვათ, შეინიშნება, ხო, უკვე გამოიკვეთა ამ ერთი თვის განმავლობაში. შეინიშნება, ანუ კიდევ ერთხელ ამ თემაზე ძალიან უკრფულია უკრაინის გავსოთ ახლა აქ პოზიტიურ ეკონომიკურ ეფექტებზე საუბარი, მაგრამ ამის ნიშნები არის. ფიქრობ, რომ გაიზრდება ეს ბატონო თარ ეფექტი? გარკვეულწილად რო თქვა რომ ეს იქნება ძალიან მატერიალური ამის მოდინი არ მაქვს, თუმცა გააჩნია ესკალაციას, ხომ? ესკალაციის კუთხით ახლა აქ უკვე გლობალურ გეოპოლიტიკაზე საუბარი და ძალიან ბევრი სცენარია, ნუ რა თქმა უნდა იმედი გვაქვს რომ ეს კონფლიქტი, ვთქვათ, საუბარი მოქმედების კუთხით რომ მალე დასრულდება, ამაზე ასე ვთქვათ არავინ არ დებს, ხომ, უკაცრავად ტერმინოლოგიისთვის, საერთაშორისო მასშტაბით თუ შევხედავთ, თუმცა მაინც იმედოვნებს ყველა რომ აი უფრო ლოკალური კონფლიქტის კუთხი დარჩება ეს, რაც ნიშნავს რომ სახმელეთო ოპერაცია ღაზაში არ იქნება ისეთი ინტენსიური უკაცრავად როგორიც დღეს არის, ანუ დარჩე რა თქმა უნდა ვიჭი სამისხო, მაგრამ თუ გართულ დავითარებ ახლა საქართველოს რო არ არის დაცული ბოლომდე, ეს მე მგონი გასაგებია ყოველთვის და სხვა შეიძლება ძალიან საყურადღებო საკითხია უსაფრთხოების კუთხით, ბევრი რადიაციაზე საუბრობს და ასე შემდეგ. მაგრამ რო დაუბრუნდეთ ჩვენ კომპეტენციას, თქვენი კითხვა თუ ამოწურეთ ეს თემა და უკვე რამდენიმე პუბლიკაციები როგორც გითხარით ჩვენ სექტორულ გუნდთან ერთად და საერთაშორისო ბაზრობის გუნდთან ერთად ვეცდებით, რომ აი ეს პირველად ნიშნები გარკვეულ რიცხვებად ვაქციოთ, რომ გაკვირვება იყოს. პუბლიკაციაში რა იყო, ასე ვთქვათ, ახალი, რო დაუბრუნდეთ თქვენ კითხვას, ერთგვარი შეჯამება იყო ლარის კურსზე,
რა ფაქტორები მოქმედებს ახლა ეს ზეთ მცელი თემა არის და ჩვენს მსვენელს ურჩევ შეძლებს და გوارად გაესწროს განსაკუთრებით ქართულად ვცდილობ რომ მარტივი შედარებით მარტივი ტერმინოლოგიით იყოს ახსნილი რამდენადაც შეგვიძლია აქვე დავამატებ რომ ჩვენ ბიზნეს ასოციაციასთან ქონდა ივლისში ბოდიშმოთეთ ფიქრობ კარგი შეხვედრა ლარი ევრო დოლარის არჩევანზე სადაც აი საბაზო სცენარის გარდა მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ მნიშვნელოვანია ვნახოთ რა ფაქტორები უნდა გავითვალისწინოთ სავალუტო რისკის აღებისას ხო თუმცა ის საბაზო სცენარი ისევ რჩება როგორც მივხვდით ჯერჯერობით არ გადაიხედება საბაზო სცენარი ცირედი და კორექტირდა ლარის კურსსაც შეეხება და ჩვენ ასე ვთქვათ შეიძლება ამას ნეიტრალურიც დაერქვას მაგრამ უფრო გაუფასურებისკენ ასე ვთქვათ გვიჭირავს თვალი ხო რასაც ჰქვია ну რიცხვებში რო ვთქვათ ახლა აქ ზუსტად თეთრებზე საუბარი ძალიან რთულია მაგრამ თუ მაგათად 2024-ის ბოლოს ჩვენ კონდა 275 ეს ყველაზე ახმადი ნიშნული რო ვთქვათ ხო დოლარი ლარი სხვა შეიძლება ევრო ლარი უნდა იყოს ყველაზე ახმადი მაგრამ ეს საკეთებელი თემა დაახლოებით 2-2.80-ისკენ დაკორექტი დაიწყოთ ცირედი განსხვავება ხა რა ფაქტორებია დიახ აი რა არის ამის მიზეზი ბატონო თან რა ფაქტორებია ჩვენ ვიყენებთ როგორც ყოველთვის TVC კაპიტალის ეგრეთ წოდებულ სამ ფაქტორიან ჩარჩოს მატიო თასზე ტელემაყურებლისთვის პირველი ეს არის სავალუტო შემოდინებები მათ შორის სენტიმენტები ჩვენი სენტიმენტები ცვლილება რამდენად მნიშვნელოვანია და აქ ნეიტრალურია ჩვენი შეფასება ჩვენ სავალუტო შემოდინებები ისეთი მაღალი აღარ გვაქვს როგორც ჰქონდა ბოლო ერთ წელს განმავლობაში თუმცა არ ვიტყოდი რომ გაუარეს და უბრალოდ დანორმალიზდა ხო ანუ დანორმალიზება აქ არის საკმაოდ სიტყვა მნიშვნელოვანი ამიტომ აქ ჩვენ შეფასება ნეიტრალურია კურსის ლარის კურსზე ზეგავლენით იყო პოზიტიური დაახლოებით 1 წლის წინ ან 6 თვის წინ იმიტომ რომ ძალიან დიდი შემოდინებები იყო მეორე ძალიან მნიშვნელოვანია ლარის საშუალო კურსი აი თქვენ გვეხედავთ რომ კონკურენტუნა რეზოსაუბროს ბევრი ხო მაგალითად ღვინის ინდუსტრია შეიძლება სხვა სასმელების ინდუსტრია ტურიზმზეა კითხები რომ ხომ არ აფერხებს ამ სექტორების ზრდას გამყარებული ლარი ხო? დიახ. ყველა ინდუსტრიას არ ეხება და ჩვენ ვფიქრობთ რომ გარკვეულ ინდუსტრიებში არის ეს პრობლემა, თუმცა ჩვენი აზრი და პირადად ჩემი აზრი ცნობილია, მე არ ვთვლი რომ ლარის კურსი კონკურენტუნარიონობისთვის არსებითი განსაზღვრული ფაქტორია და ასე ვთქვათ, როცა ჩვენ მიმდინარე ანგარიშ დეფიციტზე ვსაუბრობთ, სავაჭრო ბალანსის დეფიციტზე ვსაუბრობთ, ანუ ლარის კურსით ჩემი აზრი პოსტკოში რაიმე მატერიალური ცვლილება ამ კუთხით არ მოხდება რეალურად. აი რომელი სექტორისთვის შეიძლება იყოს ძალიან სენსიტიური გამყარებული ლარის კურსი. აი როგორც მოგახსენეთ, მაგალითად ალკოჰოლ და ალკოჰოლის სასმელების წარმოებაში გამოიკვეთა ეს ეფექტი. არის სოფლის მეურნეობის გარკვეული მიმართულებებით საუბარი და დიდი კითხვა არის ტურიზმი. ტურიზმს როგორ შევხედავთ, ხო? ზოგადად აქ კრიტერიუმი რა არის? ერთი რამდენად კონკურენციაშია სექტორი საერთაშორისო კუთხით და ტურიზმი რა თქმა უნდა კონკურენციაშია, მაგალითად იმის გათვალისწინებით რომ თქვათ როცა ადამიანი ფიქრობს საქართველოს ჩავიდეს თურქეთში თქვათ თუ სხვა ქვეყანაში უყურებს ხარჯებს ხო რეალურად, თუმცა ხარჯები რამდენად ლარშია და დოლარშია საკითხია და მეორე თემა არის ინდუსტრიები სადაც მაგალითად ალკოჰოლური არ ალკოჰოლური სასმელების წარმოებაში სადაც შემოსავლები ვალუტაშია, იმიტომ რომ ექსპორტზეა, მაგრამ ხარჯების ნაწილი არის ლარში, ხომ? და ამ შემთხვევაში ეს იწვევა, მაგრამ როშეო. ამ შემთხვევაში ისინი საუბრობენ ეფექტზე. და ხაი ძალიან მოკლედ რომ შეაჯამოთ ბატონო, ძალიან მოკლედ რომ შეაჯამოთ. აქ ჩვენი შეფასება ნეიტრალური ან ნეგატიურია ლარისთვის, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ რომ ნეიტრალური, მაგრამ ჩვენ არა ვართ ერთადერთი, ვინც ანუ მიხედავთ ამ თემებისა ჯამურად და ზოგადად შევახსენებ ტელემოყურებელს ლარი რო ძალიან გაუფასურდა, მისი გამყარების ალბათობა იზრდება, როგორც 2021-ში გახსოვთ თქვენ ერთშიც გაჟღერებული შეხედულება. რა თქმა უნდა, ეს არის ის, რომ რო გაუფასურდა, დამატებით არ შეიძლება კიდევ გაუფასურდეს, მაგრამ გაუფასურების მერე გამყარების ალბათობა იზრდება, გამყარების მერე გაუფასურების ალბათობა იზრდება. ეს არის ძალიან საკონცო თემა, რაც უნდა გვახსოვდეს. ამიტომ საშუალო კურსზე რო დავსვა წერტილი და ეხა დავუბრუნდეთ მესამე ფაქტორს, რა არის ეს? მესამე ფაქტორი არის ინფლაცია, რაც თქვენ ძალიან კარგად ძალიან მოკლედ რომ თქვა ბატონო, თარ დროში ვარ ძალიან შეზღუდული. ძალიან მოკლედ, ესე იგი, დაბალი ინფლაცია, ზოგადად ვიცით რომ ინფლაცია და კურსი ერთად დადის გრძელვადიან პერიოდში, მაგრამ მოკლევადიან პერიოდში თუ ინფლაცია 3-ზე დაბლა, ეს ნიშნავს რომ ლარის გაუფასურებით ძალიან დიდი ინფლაცია ჩვენ არ გვექნება, ხომ? გასწორებთ ეს. მოკლედ დროში ვაჯამო ნეიტრალური, თუმცა ცოტა გაუფასურებისკენ არის
ჩვენი პროგნოზი მომდევნო წლებში, თუმცა არა 2025-ში. ოღონდ ჩვენი საბაზო საბაზო სცენარი მოდელის მიხედვით ამოსაჩვენებს, მესმის ბევრჯერ ხანმოწმოს. ბევრჯერ შეიძლება, შესაძლებელია შეიცვალოს ეს მონაცემები და დაგიბრუნდებით ხოლმე აუცილებლად დაუბრუნდებით ჩვენ. Rasa Charchov, ce nu este avaria, este tot cu atât. Și robotul are tot zberci, am avut mitro, Zalian a opus robul de la. Didi Madlova. Zalian, Didi Madlova, batonul tar, ce în auțile bat perioadul, am temat să mudmiu, disa de subrunde bide, da, ubrunde bide, ce în istumarii, TBC capitalist, avaria economisti, otar nadaraia.